უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. საღამო მშვიდობის მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს სამშაბათი საღამოა და ჩვენ რასაკვირველია ვსაუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ თეატრზე. მე ნიკა წულუკიძე გახლავართ და რასაკვირველია ჩვენი გადაცემისთვის და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია დედაქალაქთან ერთად რა თქმა უნდა რეგიონალური თეატრების წარმატება და ამ მხრივ ახალციხის თეატრი ტოლს არ უდებს სხვა თეატრებს, ვირკით უსწრებს კიდევაც უმეტეს შემთხვევაში და ახლა სწორედ ახალციხის თეატრში დღეს, აი ამ წუთებში რამდენიმე წუთის წინ დაიწყო პრემიერა, რომლის რეჟისორაც ეკუთვნის ბატონ გიორგი შალუტაშვილს, სპექტაკლისა ემიგრანტები და ჩვენ ახლა იგი გვერდება პირდაპირ ეთერში. პირველ რიგში საღამო მშვიდობის ბატონო გიორგი. დიდი მადლობა, რომ აი ამ ყველაზე რთულ პერიოდში მოიცალეთ ჩვენი გადაცემისთვის და როგორ მიიღო მაყურებელმა ის პირველი 4 წუთი, რომელიც მიმდინარეობს სპექტაკლი? იცით რა, ძალიან ისე უჩვეულოდ ხო ესეთი ჩაბარებაზე ყავდა, შეიძლება ეს პირველი ეს მოწვევა გქონდა პარასკევს დღეს და მე მინდა გითხრათ, თუ საერთოდ აქაური მაყურებელი ძალიან კარგად ხვდება ყველანაირ ინოვაციას. აქ უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ეს ახალი სიახლე თეატრში არ არის, მაგრამ ამ თეატრში პირველად ხდება, როდესაც მაყურებელი სცენაზე განლაგებული და ასევე მსახიობებიც, როგორც მსახიობები შემდეგ დარბაზში შემოდიან. მე დავაზუსტებ, რომ აქ არ არის ეს ემიგრანტები კლასიკური გაგებით, აქ არის ტანგოსან უმბროჟეკის პიესები, ის კი არა ირაკლი სამსონაძემ ერთი პერსონაჟი შეიყო, შემოიყვანა, რომელსაც თავისი ტექსტი აქვს და ეს უფრო ვარიაციებია ამ თემაზე და ესეც ჰქვია ტანგო იმიგრანტისთვის. მინდა გითხრათ, რომ შედარებით გახსოვთ ალბათ ნებისმიერ თეატრალზე მახსოვრება ეს გახმაურებული პიესა და პოპულარული ძალზე თავის დროზე, აქ უბრალოდ შეცვლილია იმით, რომ ციტრაშია სახელები არ არის გმირებს, როგორც გახსოვთ, მაგრამ არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყოფილი ხელისუფალი დევნილობაში და არა დაუშვათ დისიდენტი, როგორც ეს პროექტთან არის გამიგეთ, ანუ ძალიან მცირე კუპიურები მოხდა, არანაირ ისეთ ჩამაგამ, ნუ ყოველ შემთხვევაში სიუჟეტი იგი დარჩა და მე ვთქვი, რომ ძალიან ისეთი ძალიან კარგი განწყობა, ძალიან დადებითი და მე მადლობელი ვარ ქალბატონ ლია სულაშვილის, რომელიც ნუ ყოველ წელს ასე ვთქვათ აკეთებს ასეთ შემოთავაზებას, არა მარტო ჩემთვის, იმიტომ რომ მართალი ვძამდებით ბატონიკა, მინდა გითხრათ, რომ ამ თვალსაზრისით ეს თეატრი შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული პარამეტრებით ლიდერია ყველა არა მარტო რეგიონულ თეატრებს შორის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეხლა 7-7 პრემიერის თამაში ყოველწლიურად, ეს არის გმირობის თვალფასი ამ ბიუჯეტით და ამ სახსრებით და იმავდროულად აქ ხარისხზეა კიდე ლაპარაკი. ეს არის პრაქტიკულად ერთადერთი თეატრი ეკრანებში, სადაც სერგეგლები დადგმული აქვს ავსტრო ვახსიმაშვილს, ლევან წულაძეს, ოთარეგაძეს, მამუკაც ერცვაძეს, სოსონებსაც, ყველა თაობის რეჟისორს. ეხლა მინდა ვუთხრა მსმენელსაც, რომ აი გუშინ იყო 70 წლის იუბილე ბატონ თებუჩხეძე და ბატონ თებუჩხეძე, როგორც ახალციხის საპატიო მოქალაქე, დათანხმდებოდა სწორედ მესხეთის თეატრში მომავალ წელს მისი ხელმძღვანელობით, მისი ასე ვთქვათ კონსულტაციით დაიდგმება სპექტაკლი, ბატონ თემბური ჩაუმზადდება და თავის სტუდენტ რეჟისორებთან ერთად განახორციელებს ამას. ეს ძალიან მისასალმებელია და აუცილებელია, რომ მხარდაჭერა გაეწიოს დიდი მადლობა ბატონ გიორგი, რომ მოიცალეთ ჩვენთან საუბრისათვის. მე წარმატებებს უსურებ მსახიობებს თქვენს და შემდეგ მადლობა აუცილებლა დაგაკვირდებ ჩვენთან საბეჭილებებზე სასაუბროთ, თუ რა როგორ მიიღო მაყურებელმა სპექტაკლი. დიდი მადლობა ბატონ გიორგი შალუტაშვილი გვერდებოდა ახალციხიდან პირდაპირ ეთერში და სწორედ მან დამასრო და თქვა, რომ გუშინ იყო დიდი ქართველი რეჟისორის ბატონ თემურ ჩხეიძის 70 წლის იუბილე და მართლაც აღსანიშნავია ბატონ თემურ ჩხეიძის მოღვაწეობა ქართულ თეატრში. განუზომელია მისი ღვაწლი, მან ზუგდიდის თეატრში დაიწყო მოღვაწეობა, შემდეგ უკვე გადმოვიდა რუსთაველის თეატრში. მისი სპექტაკლები შეიძლება ჩაითვალოს რუსთაველის თეატრში საეტაპოდ, გუშინდელნი, სამანიშვილის დედინაცვალი რობერტ სტურუასთან ერთად და მისი გადაწყვეტა სპექტაკლ გუშინდელისა, ეს იყო რაღაცა ძალიან
უცხო იმ დროინდელი თეატრალურ სამყაროსათვის ეს იყო მეტაფორული ერთი დიდი მაგიდა იდგა სცენაზე და აი ამ მაგიდასთან და მაგიდაზე და მაგიდის ქვევის ხდებოდა მოქმედება და იყო ეს მოგეხსენება ჩალოდადიანის პიესა გუშინდენი როდესაც რუსი გენერალი ჩამოდის ერთ-ერთ სოფელში სტუმრად და ჯერ ხო მაგიდაზე ფეხს ადგავდა და მე როგორ მაგიდაზე ჯდებოდა და აი სადაც იჯდა ჟანრი ლოლაშვილის პერსონაჟი მაგიდის ქვემოდან კონვერტს ეგრეთ წოდებულ დანო სამოყვდა ერთ-ერთი მსახიობი და ეუბნებოდა რომ მოგვაშორეთ ბატონო მამა სახლისი თავზე გვაზისო და ეს პირდაპირ მნიშვნელობითაც და გადატანით მნიშვნელობისაც მართლა თავზე ეჭდა და რომელი ერთი ასეთი მეტაფორული მიზანსცენა შეიძლება გავიხსენოთ თემურ ჩხეიძის შემოქმედებიდან შემდეგ უკვე მარჯანიშვილის თეატრში მისი მოღვაწეობა აკი აცბა მარადი ქმარი ჩემო ბატონო და უამრავი სტრინბერგის პიესა მამა არტხელოვნება რომელი ერთი მე არ მინდა რომელიმე გამოჩეს ოტელო და უამრავი სპექტაკლები რომელიც ზოგიერთი მათგანი დღემდეა რეპერტუარში და აცლევლობის განმავლობაში ანშლაგებით მიდის და სულ ახლახან სამწუხაროდ ანტიგონეს გენიალური სპექტაკლი მოიხსნა ბატონო თან მეღონით უხუცესის გარდაცვალების გამო ასევე ახსენიშნავია ბატონ თემურ ჩხეიძის მოღვაწეობა პეტერბურგის თეატრში დიდ დრამატულ თეატრში ტასტონაკოვის სახელობის თეატრის გულისხმობ სადაც თორფსები 22 წელი მოღვაწეობდა იგი და რუს მაყურებელს ანებივრებდა გენიალური სპექტაკლების დადგმით მე რადიო მედის სახელით და ტელემედის სახელით ულოცავ ბატონ თემურ ჩხეიძეს დაბადების დღეს და უსურებ რომ კიდე ძალიან დიდხანს ერთმანეთზე უკეთეს სპექტაკლები დაედგას. ახლა კი ჩვენ დროა უკვე რომ გადავიდეთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარ თემაზე და უნდა მოგახსენოთ რომ რამდენიმე დღის წინ ახმეტელის თეატრში გაიმართა პრემიერა და ახმეტელის თეატრმა ძალიან საინტერესო წამოწყება დაიწყო დაპატიჟა კრიტიკოსები და სპექტაკლის დასრულების შემდეგ თეატრონებმა და შემოქმედებითმა ჯგუფმა ერთმანეთს გაუზიარეს თაბეჭდილებები ჩვენთან დღეს სტუმრად არიან რეჟისორი გიორგი თავაძე და მსახიობი გვანცა კანდელაკი რომელიც ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებს ჩვენს პიესაში რომელზეც დღეს ვისაუბრებთ მე შეგახსენებთ რომ სწორედ ამ თეატრში დადგმული სპექტაკლისთვის აკუდა გავას მოთხრობების მიხედვით გოგა თავაძე გახდა შარშან თეატრის მოღვაწეთა კავშირის დაჯილდოების წლის საუკეთესო რეჟისორი და ასევე ამ სპექტაკლისთვის დაჯილდოვდა საუკეთესო სცენოგრაფიისთვის მხატვარი ანკა კალატოზიშვილი მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო გიორგი პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ შეკითხვით ძალიან ფეხბედნიერი გამოდგა პირველი სპექტაკლი თქვენთვისაც და თეატრისთვისაც ედინბურგშიც კი იყო თეატრი ამ სპექტაკლით საკმაოდ წარმატებული გამოსვლა ჰქონდათ და აი როგორ დაიწყო უკვე მეორე აი ამ სპექტაკლზე რომლის პრემიერაც გუშინ წინ შედგა ნუ ახლა პირველი და რომ აღმოჩნდა წარმატებული თავისთავად მე რაღაც ადამიანებს თანამშრომლობის გაგზელება სურთ ხოლმე ეს ბუნებრივია ხო და მათ არ გითხათ იმ პირველი სპექტაკლის შემდეგ მაგი საოცრებანი შემდეგ სხვა გეგმა მქონდა მე სხვა თეატრთან ვაპირებდი თანამშრომლობას მაგრამ თეატრის მართველმა მაშინ თხოვა რომ ეს კარგად აღებული სტარტი მოდი გავაგრძელოთო ხელს შეგიწყობთო და იქნებ იქაც და აქაც ერთად დადგაო. საერთოდ ორი სპექტაკლის დადგმა ორი ერთეგნის ერთად წაკითხვას ნიშნავს. მაგრამ მე გამოცდილებაში ასეთი რამ აქვს. ახმეტელის თეატრს და სოხუმის თეატრში ფაქტიურად ერთად არ გამოუშვი, მაგრამ პარალელურ რეჟიმში მუშაობდი და ეს იყო გაუსაზრისი. არ მინდოდა ისე რომ გაუსაზრის რეჟიმში ყოფნა, მაგრამ საერთოდ მე ესე მჩვევია, სანამ არ შევცურა. ნაპირზე მაინც იოლი მეჩვენება და კარგი მეთქი დავთანხმდი. ნუ მე ესე მოხდა, რომ ადვილად ვერა ვარჩიეთ. პიესა და იმ წინადადებაზე რომელიც მაშინ რის გამოც მივდიოდი ასე ვთქვათ ახმეტელის თეატრიდან გადაიდო. იმ ეტაპზე ვერ შედგა. ხა ერთი რაღაცა არის, ყველა თეატრს თავის სპეციფიური რაღაცა კონტექსტი აქვს, ხო? მიზნები აქვს სხვადასხვა, მდგომარეობა, თუნდაც ესე ავიღოთ. ახმეტელის
თეატრი გარეუბანშია. ამაზე ხა ჩვენ თვალს ვერ დავხოჯავთ, არა? დასაკვირველია. და მაინც და მაინც ის ხალხი, ვინც იქ ცხოვრობს, არ დადის. თეატრში მოდიან ძირითადად სტუმრები და ისიც დიდი ხათრი თუ აქვს შენი. თუ პატარა ხათრი აქვს, არ მოდიან და. ერა ხერხე. ხო, ხო, ნუ შორია და არც ისე შორია მინდა დავარწმუნო ყველა. მე ოზონ თხოში შევეჩვი უკვე. ამ სამანძილის გავლას. Ხო და აი რაღაცა ფიქრობდი რა ტიპის სპექტაკლი შეიძლებოდა ახლა თქვენ კარგად მოგიხსენებათ რომ სპექტაკლს თუ რაღაცა შენეული განცდა არ გაჩნდა პიესის კითხვის დროს ხო იმაზე ვერ გააკეთებ ვერანაირ რა არჩევანს არ შეაჩერებ ხო და თვითონ შმიტი ერიკ ემანუელ შმიტი ძალიან ნიჭიერი მწერალია და მე მეცაც ვიტყოდი ეს არის მწერალი რომელიც გარკვეული ინტელექტუალური მასშტაბის მიუხედავად არის საოცრად კომერციული იმიტომ რომ ამას აზავებს ის რაღაცა სენტიმენტალურ მელოდრამატულ სულელებში ხო და ამას ისე აკეთებს რომ ყველანაირი კითხველისთვის არის მისაღები და ნუ მე ჩავთვალე რომ შეიძლებოდა ეს ყველანაირი მაყურებლისთვის მისაღები სპექტაკლი გამოსულიყო ანუ რაღაცა ყოფილიყო სპექტაკლი რომელიც ყველას დაუკმაყოფილებს ყველანაირ ინსტინქტს რაცაც თეატრში შეიძლება ადამიანი ეძებდეს რის დაკმაყოფილებასაც შეიძლება ეძებდეს ნუ აი ესე შევაჩერეთ რა არჩევანი ერიკ ემანუელ შმიტზე და პრემიერა შედგა მოდი მე დაგასვენებ ორი წუთი იმწერ ამ წუთას მოვიდა სტომარი ჩვენთან და გადავალ განცასთან განცა კანდელაკი ახალგაზრდა პერსპექტიული და ნიჭიერი და ლამაზი მსახიობი განცა საწუხარს ვერ ხედავენ ვერ ხედავენ მაგრამ ტელევიზიით გამოჩნდება მადლობა ნიკო განცა პირველად თანამშრომლე თუ არა გიორგისთან და აი როგორი იყო ამ რთულ მაგრამ ძალიან საინტერესო პიესაზე მუშაობა процесс гулисква. კი, ჩვენ შეაკვადრა თანამშრომლობა ეს რამ პირველად მოხდა. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ, არ ვიცი ბატონი გოგა როგორ, მაგრამ მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რაღაც ფიქრობ რომ შედგა ეს თანამშრომლობა გარკვეულწილად, იმიტომ რომ რაღაც აზრების დაემთხვა ერთმანეთს, პიესის მიმართ, პერსონაჟის მიმართ და რაღაც მგონია რომ რაღაც გამოგვივიდა. დიდი მადლობა, მე მოუხადო ამის გამო. და რა ვიცი, მგონი შედგა სპექტაკლიც და ყველაფერი კარგად არის ჯერჯერობით. ეხა საპასუხო მადლობა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ გვანცას ძალიან მადლიერი ვარ. აი როგორც მსახიობის მისი პროფესიონალიზმის გამო, მისი ნიჭიერების გამო და მისი პიროვნული არაჩვეულებრივი ხიბლის გამო. აი რაღაც შემიყვარდებოდა ცოტა უმცროსი რო იყო ალბათ. ესე იგი როგორც ერთი ჩვენი პერსონაჟი იძახი სპექტაკლში დამცხა. მოდი ჩამოთავოთ სხვა მსახიობებს, რომლებიც თამაშობენ ამ სპექტაკლში. მე მინდა გამოვყო ბატონ ნუგზარ ყურაშვილის შესრულების მანერა, ფორმა, იმიტომ რომ თვლი რომ ერთ-ერთი გამორჩეული სახეა დღევანდელ ქართულ რეპერტუარში. მე ესე მგონია, ჩემი და ბატონ ნუგზარის შეხვედრა მოხდა პირველად. და აი ძალიან მადლობელი ვარ ბედის, რომ ამ კაცთან მუშაობა მომიწია. იმიტომ რომ ამ ადამიანში არსებობს რაღაცა სენიური სიმართლის და რაღაცა ესეთი მიღმური სევდის და რა ვიცი, აი ძალიან ბევრი აქტიორული და პიროვნული თვისების საინტერესოდ მოტანის პოტენციალი. და თან მე ძალიან მომწონს მისი ბუნება დამყოლ. ეხა მას ძალიან დიდი შემოქმედებით ბიოგრაფია აქვს. ძირითადად სხვა როლებს თამაშობდა. სულ ახმეტელის თეატრი იდგა მის ხრებზე, ხო? მაინც იყო სხვადასხვა თეატრებში მიწვეული. კი, ეგეც და ნუ კინო როლები და ასე შემდეგ. აი აბსოლუტურად როგორც ბავშვი ისე მომყვებოდა და მე მგონი შედეგი არ მივიღეთ. კი, ნამდვილად ცუდი. Ну, კიდევ აკაკი ხიდაშელი, ბატონი აკაკი ხიდაშელი, საერთოდ ბატონი აკაკის თან არის გარკვეულწილად, სხვად არა, მაგრამ გარკვეულწილად ჩემი ახმეტელის თეატრში მოსვლა. ანუ თეატრის მართველს, მაშინდელს ჰქონდა სურვილი რომ მე დამედგა ახმეტელის თეატრში, მაგრამ
რაღაცა ეს არ გამოდიოდა და მე ბატონმა აკაკიმ მითხრა შარშან ზაფხულს რომ აი ესეთი რაღაც იდეა მაქვს რომ შენ გააკეთო და ანუ ბიძგი ანუ ესე იგი ჩვენი შეხვედრა აღმოჩნდა მე მაპროვოცირებელი ამბის რომ დავდგით მაგის საოცრებანი ბატონ აკაკისთან ძალიან დიდი შემოქმედებითი ასე ვთქვათ აკაკი ხიდაშელთან ხო გვარი რატომ რაღაც არ ვთქვი ხო ზაფხული მთელი ზაფხული შარშან წინ შარშან უფრო სწორად ბარა შარშან წინ მუშაობდით და მერე სპექტაკლი გადავაკეთეთ ედინბურგში წასაღებად და ასე შემდეგ ხო და აი აქ ამ პიესაში რაღაცნაირად განსხვავებული როლი შეგვთამას საერთოდ ახლა როლები ერთმანეთს არ გავს ხოლმე თუ ეს პიესები კარგია მაგრამ თუ მსახიობი არ გავს როლებში ერთმანეთს ხო თუ მსახიობი არ დამსგავსა და აი აქ ხაზ რადიკალურად განსხვავებული იმისგან რასაც მაგიაში თამაშობ და როლი მიიღო ბატონ მაგაკიმ და მე მგონი გაართვა თავი მისთვის ჩოული ოსტატობით ასე ახალგაზრდები ახალგაზრდები ნუ გვანცაზე ვთქვი რომ შემიყვარდებოდა და ასე შემდეგ და როგორც სახიობითაც აღტაცებული ვარ მართლა ანა მატუაშვილი გვანცა ჯგუფელია არაჩვეულებრივი ჯგუფი გამოუშვა რეზო ჩხეიძემ კინო სამსახიობო და არც ერთი კინოში არ არის მიშა მესხის გარდა სულ ყველა თეატრში ანა არის ჩემს აზრით ძალიან ნიჭიერი და აი აქ უკვე რაღაც პროფესიონალური რაღაც თვისებები აი გვანცა თუ ანა აი რომელს ჯობია დაიწონა დაიწონა და იქ იყო რაღაც რეპეტიციების თუ ამოდოს კრიტიკული სიტუაციები რატო მე ტრადიციული რაღაც არისო რომ სენი მჭირს რომ ვერ ვასწრებ და რაღაც ფასასის კედელთან მიმაყენეს თეატრის ხელმძღვანელმა მიმაყენა კედელთან გინდა თუ არა და აი როცა ამაზე ავნერვიულდი თუ ავფორიაქტი და ასე შემდეგ აი ეს ორი ლამაზმანი რაღაც ფერიებივით დამტრიალებდნენ და მამშვიდებდნენ და მომცეს ძალა იმის რომ ქვიანი ქალები თეატრში ასე იქცევიან ხოლმე რომ მსახიობ მამაკაცებს და რეჟისორ მამაკაცებს შორის დაატყმოს ურთიერთობა ხო მე მესმის რომ ძალიან ტკბილია ანაზე და კონცეზე მაგრამ ჯოგე გადავიდეს მსახიობებს ბექნუნ ქაფიანზე არაჩვეულებრივი ახალგაზრდა კაცი საოცრად ნიჭიერი ტემპერამენტული ბექრუმთან გვიან მოვიდა ჩვენ სპექტაკლში ანუ მანამდე თეატრის სხვა მსახიობ კახა ჯოხაძე თამაშობდა ამას მაგრამ მე რაღაც იმედის თუ რუსთავი ორის ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც მისი შოუ მიზნების გამო შოუ დაღუპა ქართული თეატრი მე რას იზამ ეს ჩამოგშორდა ჩვენ ყოველ შემთხვევაში ოფიციალური ვერსია ეს არის რატო ჩამოგშორდა ხარვიც თუ სხვა რამ მიზეზი იყო რამე ბექნუ იყო მშვენიერი უნდა ვთქვა და ბექნუ ზოგადად ნიჭიერი მამის შვილიც არის ზოგადად ზურაბ კაფეანიცის და ასევე ნინო ანდრიაძე და ნინო ანდრიაძე უი სულ ეხა რაც არ უნდა დრო ამოიწუროს ეგ გამოიჩეს ძალიან ეს იქნება რა ქვია საწყენ ჩემის აზრით ნინო ანდრიაძე არის უნიჭიერეს მსახიობი ქალი მოზარდ მაყურებელთა თეატრის და რატომღაც ისე არის მართა მისი ბიოგრაფია რომ ბევრმა არიცის მისი ამ დიდი პოტენციალის შესახებ შეიძლება მის თეატრშიც კი არიციან არა უბრალოდ იციან მაგრამ რაღაც ისე არა ეწყო დიახ საქმე რომ ეს სრულად რეალიზებულიყო ასე რომ მე აქ მოვიწვი ამ სპექტაკლში და მე მგონი ძალიან დასამახსოვრებელი სახე შექმნა ის სამწუხაროდ პირველ მოქმედებაში კვდება მაგრამ პირველი მოქმედება მის მხრებზე დგას და აი მოუწოდებ რეჟისორებს იცოდნენ რომ ეს არის ძალიან საყურებელთა თეატრში დააკავონ აუცილებლად ფართო დიაპაზონში მე უნდა ვთქვა რომ ძალიან საინტერესო სახე შექმნა ბატონ შალვა გაწერელიასი სამწუხაროდ გაირბინა ჩვენთვის განკუთვნილმა დრომ დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ რომ მოხვედით გისურვოთ წარმატება და როდის არის კიდევ სპექტაკლი რომ ვუთხრათ რომ არ დაიზაროთ ახმეტელის თეატრში მისვლა ძვირფასო რადიო მსმენელებო ზოგიერთი შაურმისთვის დადის იქ ახლომახლო შაურმა და თეატრში ჩემიდე ფებრუარი უფრო იაფიღებს ბილეთი ვიდრე შაურმა რა თქმა უნდა გაჟი რომელი ზომისას იგედის იქ ახალგაზრდა 22-23 ნოემბერი იმიტომ რაღაცა აფიშების სიმრავლეს ვერ ხედავ ალბათ გაჩდება ხა ეს მე არ მეხება უშუალოდ აფიშების ბეჭდვა მაგრამ იმეც ვიტყობ რომ გაჩდება მაგრამ თუ აფიშა ვერ იპოვეთ პატრიციულ მეგობრებო 22-23 ნოემბერს ახმეტელის თეატრში შვიცაზე იწყება ჩვენი სპექტაკლი სასტუმრო
ორი სამყაროს გასაყარზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენ, გიორგი თავაძე და გვანცაკ ანდელაკი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ სულ ცოტა ხანში საინფორმაციოს დასრულების შემდეგ დაგიბრუნდებით. ავასცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. დაგიბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, შეგახსენებთ რომ თქვენ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778 SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფას SMS სერვისით რადიო იმედს კი უზრუნველყოფს კომპანია SMS.co ისი ტელეფონია 219414 ახლა კი გაგრძელებთ ჩვენ საუბარს და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ვაჟა დურგლიშვილი რომლის შემოქმედებითი საღამოც გამართება 23 ნოემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში თქვენ უკვე შეგიძლიათ ხვალიდან შეიძინოთ ბილეთები ამ კონცერტზე დასასწრები და გაიხსენოთ 70-იანი 80-იანი 90-იანი წლების ქართული ესტრადა მაგრამ უამრავი ახალი სიმღერა იქნება წარმოდგენილი ბატონო ვაჟა მოგესალმებით გამარჯობათ მოგესალმებით დიდი მადლობა რომ მსმაყურებელსაც დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრა და ჩვენ ძვირფას რადიო მსმენელებო გაძლევთ შესაძლებლობას რომ დაგვირეკოთ და ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე რომელიც ეხება ბატონო ვაჟას შემოქმედებით ეს გასცეთ სწორი პასუხი და მოიგოთ ბილეთები კონცერტზე დასასწრები. ბატონო ვაჟა, სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მოდი პირველი ორი ბილეთი უკვე გავათამაშოთ დასაწყისშივე, კარგი? კი ბატონო, გავათამაშოთ. შეგახსენებთ 2-92-11-99 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომრები. უნდა დაგვირეკოთ და გაგვცეთ სწორი პასუხი, რომელი ანსამბლის დაიწყო ბატონი ვაჟას შემოქმედება და აღმავლობა მოუტანა ამ ანსამბლმა და ის ანსამბლი უნდა გითხრათ რომ 50 წლის განმავლობაში ფუნქციონირებს და არ შეუწყვეტია არსებობა ფაქტობრივად ქართულ ბიტლზებსაც უწოდებენ. ამაზე მეტი მინიშნება მე მგონი აღარ შეიძლება და მე მათყობინებენ ჩვენი პროდიუსერები რომ ორივე ტელეფონზე უკვე მსმენელია და ისა რა ქვია დიახ ისვენთ დიახ. ოი, სამწუხაროდ არ ხერხდება მსმენელთან დაკავშირებას, მაგრამ ჩვენ ყავს მეორე მსმენელი და შეგვიძლია უკვე ჩავრთოთ მეორე მსმენელი. დიახ, ისვენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მშვიდობის, საღამო მშვიდობის უკაცრავად. ჩვენ დასვით ესეთი შეკითხვა. რომელი ანსამბლის რეპერტუარით დაიწყო ბატონი ვაჟა დურგლიშვილის შემოქმედებითი აღმავლობა? ანი გარკვეულწილად ღელა, იქიდან გამომდინარე, რომ სტუმარი მართლა საპატიო ყავთ. მივესალმები ბატონ ვაჟას და კითხვაზე პასუხია ორერა. აბსოლუტურად მართალი ბრძანდები, თქვენი სახელი და გვარი? თამუნა ტყებუჩავა. აი თამუნა ტყებუჩავაზე ორი ბილეთი იქნება რადიო იმედში დატოვებული. თქვენ შეგიძლიათ მოუბრძანდეთ და წაიღოთ თქვენთვის განკუთვნილი ორი ბილეთი. თქვენ გაგიმართლოთ და ასევე სხვა რადიო მსმენელებსაც კიდევ მიეცემათ ამის შანსი, უბრალოდ იაქტიურეთ და დაგვირეკეთ. ბატონო ვაჟა, ჩვენ რომ მანამდე რომ მეთქვა როგორ დაიწყო თქვენი შემოქმედება, კითხვაზე პასუხიც იქნებოდა და ორერათ, მოდი სანამ შემოქმედებას დაიწყებთ, იქნებ ბრძანოთ რა ელოდება შაბათს მაყურებელს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. ეს ეს ორი დღე რაც ჩამოვედი ბათუმიდან. დიახ. ბათუმში მზადდება სერიოზული ძალიან რთული სიმღერა. დიახ. ბათუმის ანსამბლი ქვია თვითონ სახელმწიფო ანსამბლია ბათუმი. დიახ. და ძალიან სერიოზული, ესე იგი 4 ნაწილიანი სიმღერა. იქ აღარ ვამბობ იმას რომ შესავალი სხვა არის და კიდე ამ დაგვარი. ესე იგი ეს აუცილებლად ეს სიმღერა იქნება. იქნება აუცილებლად კიდე ბალეტი, ეს იქნება ანანიაშვილის სკოლიდან იქნებიან 5 ლამაზი გოგონა და ნიჭიერთა 10 წლედიდან იქნებიან მე ვიოლინე და იქნება ფორტეპიანოს დაუკრავს ერთი ძალიან კარგი გოგონა რომელიც კარგად ფლობს ფორტეპიანოს მე მიხარია რომ აი დღეს იყო პირველი შეერთება ამ ყველაფრის დიახ მუსიკალური კომედიის თეატრში ვიყავით სადაც არის დარბაზი სარეპეტიციო დიახ და იქ ნახე და გადასარევი ნომერი გამოდის იქნება დიახ კიდევ ეხა მომღერლები დიახ მომღერლები ნუ მომღერლები
მერაბ სეფაშვილი აუცილებლად იქნება ლელა წურწუმია, იქნება ორერა, ახლა დღეს ვახსენეთ კიდეც, იქნება ჩემო ბატონო დუეტი ჯორჯია, იქნება კიდე ბესი კალანდაძე იქნება. Ikneba, când au zalim pe ori, la clav de ne vici ro, uam bravi monetele, ubrol și le mai ne cam obțin. Tis or saat na chiar gagzil de baut. Rat zalim, își eti dau tcari sagamos. Pirdeba, ce în radio îmi spune, le-am zis, mi-e ghirce, tu ești ghicuat, cartul este imgera, cartul este imgera, cartul este imgera, cartul este imgera, este umrod, oza sam și Georgobis, Tresa Sauze, Filarmonist, Dit, sa concerto, Darmas, da, ca tarot, arăciole, bui, sa concerto, tatom veris, ora hal simgeras, ertiali tolze, tatom goderzișvili. Da, meore simgera alis, tminda, clasicuri, nacarmoebi, da, aranjirova, stres movisminet, patar patar, neracibia, da, cenili, esari otari upunia, genialuri bici opila, mi-e șeheba arcoda, iseti aranjirova, ca movita, ragazai, gonia, ragazai italiuri, nacarmoebi, a iseti sasaoli, fantastic simgera ca movita. Ai ertel simgera, ce movisminet, des premiera, șed gavara, da, usulebeli, acaski de patar patar, ragazai, ce deba detalii. Cavatama, șo, ce mdegi, ori bileti, ori, otmoc da torme, თერთმეტი 88 2 92 11 99 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომრები, უნდა დაგვირეკოთ და გაგვცეთ ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე სწორი პასუხი. Დაგვისახელეთ თუნდაც სამი სიმღერა ბატონი ვაჟას შემოქმედებიდან. Მე დარწმუნებული ვარ, ბატონ ვაჟა, უამრავი სიმღერა ახსენდებათ ჩვენს რადიო მსმენელებს, მაგრამ სამი მაინც უნდა დაგვისახელოთ. აქედან ორი დღეს კი გაჟღერდა, მაგრამ ნუ თუ სხვა სამი იქნება უკეთესია. Da, mai robot, mat copine, pentru ce nu cu coavs, pirveli psmeneli, sagamam și dobis. Sagamam și dobis. Moge salme bit. Camar ceva. Este gid, cu enunda, da, cu sahelot, sami simgera, batoni, vaja, durglișuli, ce mokme de bitan, gismet. Esam, esam. Ki batono, duet Giurgie și esrule bit. Enzela. Enzela, romusat, batoni, beso, calanda, zamherod, da, ahla, ca batoni, le dați urțumie, am gheriz, tia. Acrialeps, caricareps. Kiba tono, sorry, ia bata nu așa. Tu ești Sahel de Guari? Natia Robachidze. Natia Robachidze. Kiba tono, Natia, tu ești radio imeci, kneba, dați-o asta, ori bileti, dați-o pe bulde, tu ești ghizliat. Sahare la Damian Tanirta, abzandit, da, este rot, am arăciolul lui concert, rumbuzit, ahla, tu ești sau brot. Bata nu așa. Modit, vi s-au brut, ahla, zogadat, concerte, moi natra cartel sa zogadoebas, n-am duli cartul, simgheris concerte, biho, ai garda imisaro, ikneba zueli, snobili, hide, biho, șesrule, biho, tu eludeba, mosul sa zogadoebas, ahali simgheris premiere. Ratkma, da, arme ubdebian, Georgia, arapesco, magram, picroprom, agasas, akatebelu, ahali dia, surpresor, erti, ahali simgheris, mengunda gamuita. Amis garda, besu calandadze, scamu ox, ahalina țarmuebi, camu ox, kide, kobeșavidze, ahalina țarmuebi. Da, rații kneba, umete sobari, se hla, pacte urat, ai, esai, tot mindo, dar sunt la halina țarmuebi, copil. Cum să mai ți modis, ma orebeli, se ți ucoars cu enigiul simgere, bidar atoma țara, ho. Este și temuri ciclavori, mai este și asalusi, de da su alocile, biratom ga sa ai misi chitarul de tasul da. Albat mi-e ce șef te vizi, da, la nasnerat, simgere bi. Aha, la nasas gava că te fai. Pe uri simgere bi. Aha, li simgere bi, da, rats tavaria, rats tavaria, este și seriozul, na tarmo bi, ara, li se seti în. Sale storne simgale, vitali arturi simgale. Academiul simgale. Pero cu ce ții kneba orchestre? Pa, orchestre ții kneba, dio. Bendi kneba, iluridzis bendi kneba. Da, kide kneba, ahal golis, segi, lomi sikuia, ansams, lomi sia. Sada se segi, ce zave buli kneba? Kartuli, saklaverta, ansam, tanertat, segi, unda gamovinel, bend tanertat. Ai ertat, ikneba, ragața, normalul, zalien kargi.
მოკლედ ის რა დაგვრჩენია რომ ვესტუბროთ შაბათს ფილარმონის დიდ საკონცერტო დარბაზს და დაესწროთ ამ არაჩვეულებრივ კონცერტს. რაც თავარია მაყურებელმა არ იცის რომ ესე იგი თქვენ იქნებით ამ კონცერტის სამგონი. დიდი მადლობა ბატონო აშა. გემშვიდობები, დიდი მადლობა რომ მოვძანდით ჩვენთან სტუმრად და აი გაუმართა ჩვენს რადიო მსმენელებს და ვინც აქტიურა და უყვარს ბატონო აშას შემოქმედება, მან მოიგო კონცერტზე დასასწრები ბილეთები. კარგად ზანდებოდეთ, ბედნიერებას და ჯანმრთელობას გისურვებთ. ჩვენ მომავალ სამშაბათს შევხვდებით უკვე ავან სცენაში ერთმანეთს. ცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე.